Ove lacevano se, anche la apreci arriva. Problema, რომელიც დღეს სოფელ დიღომს აქვს, ეს არის მიწების დაკანონების საკითხი, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში უკვე პირდებიან ამ ადამიანებს და რეალურად არ არის დაკანონებული და ეს იქნება პირველი, რაც მოგთხოვეს, რომ აუცილებლად უნდა შევასრულოთ, როდესაც მოვალთ ადგილობრივ ხელისუფლებაში და ეს დაპირება ამ ადამიანებმა მიიღეს, იმიტომ რომ ეს მიწა მათი კუთხით, მათ ჭირდება და აუცილებლად დაუკავონდება. წყლის პრობლემა არის, არამხოლოდ გრაფიკით მიეწოდება ზედა სოფლის ნაწილში პრაქტიკულად ზაფხულში წყლის მიწოდება არ არის. ეს არის ის პრობლემები, რომელიც ხელეწიფება ამ ბიუჯეტით მერიამ მუნიციპალიტეტმა რომ გადაწყვიტოს და აუცილებლად გადაწყვიტა. ძალიან ემოციური და სწორი გამოსვლა ჰქონდა ქალბატონს, რომელიც ისმის ამდენ დაპირებებს 6 წლის განმავლობაში და არაფერი არ შესრულებულა. Sorry, ჩვენი პროგრამა, რომელიც დღეს გავაცანეთ, არის რეალისტური და დიდი იმედი მაქვს, რომ დიღმის მოსახლეობას და თბილისის მოსახლეობას მხარს დაგვიჭერს სწორედ 30 მაისს.